ჩულმასტაბიანი ომი, რომლის შედეგად დაიღუპებიან ჩვენ თანამოქალაქეები, ქართველები, აფხაზები, ოსები. Მოძრაობა 7 ნოემბერი 28 იანვრიდან პარლამენტის წინ საპროტესტო აქციების გამართვას გეგმავს. ამ საკითხთან დაკავშირებით მოძრაობის წევრმა ჯაბა ჯიშკარიანმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრა. მისი თქმით, აქცია პერმანენტულ სახეს მიიღებს მათი მოთხოვნების დაკმაყოფილებამდე. ისინი ხელისუფლებისგან ვადამდელი საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნების ჩატარებას ითხოვენ. ყოველი აქცია იქნება 28 იანვარს ათ პარლამენტის შენობის წინ. ეს არის დღე, როდესაც მოკლეს სანდრო გირგულიანი, ახალგაზრდა, ეს ყველამ კარგად ვიცით, და მაქსიმალურ დისკომფორტს შეუგზოთ რუსთაველის გამზირზე. ეს იქნება მწვავე რადიკალური აქცია, რა თქმა უნდა, მშვიდობიან ფარგლებში, მაგრამ იქნება გზის დაკეტვა და მაქსიმალურად რადიკალიზმი. ჩვენ პირდებით მას. თითოეული დღე მისი იქნება ძალზე ცუდი. თითი დღე ეს იგივეებს ეს მოძრაობა ფართომასშტაბიან ხასიათს და მანამდე არ გავჩერდებით, სანამ მისდამის კრიმინალურ გარემოცვას ციხეში არ გავისტუმრეთ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტებმა დღეს პირველი არხისტის საპროტესტო აქცია გამართეს და არხის სატელევიზიო პროექტის საქართველოს დიდი ათეულის დროებით შეჩერება გააპროტესტეს. საპატრიარქოს მოთხოვნას დიდი ათეულის ნომინანთა სიიდან ამოიღონ წმინდანად შერაცხული პირები, უნივერსიტეტის სტუდენტები არეთანხმებიან და მოითხოვენ პროექტის იგივე ფორმატით აღდგენას. პირველი არხის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე ლევან გახელაძე აცხადებს, რომ დიდი ათეულის ეთერში გასვლის საკითხი ჯერ კიდევ განხილვის სტადიაშია. ვიცხოთ პირველი არხის რედაქციისგან და ბორდისგან, რომ შეინარჩუნოს დამოუკიდებლობა, იმოქმედოს კანონის ფარგლებში და თავი დაიცვას ნებისმიერი გავლენისგან. ის, რომ საპატრიარქოს თავისი პოზიცია აქვს, ჩვენთვის აბსოლუტურად გასაგებია, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ბორდთან, რომელიც ვერ იცავს თავის გადაცემას. ჩვენ ვიცავს საზოგადოებრივი მაუწყებლის სარედაქციო დამოუკიდებლობას ნებისმიერი ჩარევისგან. ვიგვაშნია, რომ კანონი არის უზენაესი. კანონი იცავს საზოგადოებრივ მაუწყებელს და შესაბამისად მაუწყებელი თვალდებულია დაიცვას კანონი. კანონის საფუძველზე სამეურვეო საბჭოს არ აქვს სარედაქციო პოლიტიკაში ჩარევის პირდაპირი ჩარევის უფლება. ჩვენი რეკომენდაცია გაჟღერდა, თუმცა მე და საბჭოს რამდენიმე წევრი, ეს იყო უმრავლესობის გადაწყვეტილება და არა ერთსულოვანი. საბჭოს რამდენიმე წევრი, მათ შორის მეც, მხარს უჭერდით და უჭერთ პროექტის გაგრძელებას პირვანდელი სახით. ლეიბორისტები პოლიკლინიკებში უფასო სამედიცინო მომსახურების გაუქმებას აპროტესტებენ. სოსო შაბერაშვილის თქმით, ხელისუფლებამ 2009 წლის 7 მილიონიანი ბიუჯეტის მიუხედავად არ გაითვალისწინა სოციალური და ასაკობრივი ჯგუფების ეკონომიკური მდგომარეობა და მათთვის უფასო სამედიცინო მომსახურება გააუქმა. შაბერაშვილის ინფორმაციით, პოლიკლინიკებში 3 წლამდე ბავშვების, ასევე 65 წელს ზევით მოქალაქეების სამედიცინო მომსახურება უფასო იყო. 3-დან 15 წლამდე ასაკის მოზარდებს კი სახელმწიფო 80%-ით აფინანსებდა. ლეიბორისტების ინფორმაციით, გაუქმდა მომაკვდავი ავადმყოფობისთვის ტკივილის განსაკუთრებულად საჭირო ნარკოტიკული მედიკამენტების უფასოდ გაცემას, ასევე ონკოლოგიური და ინფექციური ავადმყოფობების სამედიცინო მსახურება. ეს რატაშვილისგან ტყუილებს მიჩეული ვარ, მაგრამ ის, რაც მან განაცხადა ბიუჯეტის მიღების დროს, რომ მისი 7 მილიარდიანი ბიუჯეტი ემსახურებოდა სოციალურ პრობლემებს და სოციალურად იყო ორიენტირებული, მსგავსი ტყუილი მიხეილ სააკაშვილის ბაგეთაგანაც კი ჩვენ არ გაგვიგია არასოდეს. თავარი უბედურება არის იმაში, რომ ამ წლის ბიუჯეტში საერთოდ არ არის ჩადებული არც ერთი სახელმწიფო პროგრამა და არ ფინანსირდება ისეთი გადაუდებელი სამედიცინო დაავადებები, როგორიც არის ონკოლოგია, როგორიც არის ინფექციური დაავადებები. მთლიანად გაუქმდა 0-დან 3 წლამდე ბავშვების უფასო სამედიცინო მომსახურება. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენს ახალგაზრდობაზე, ჩვენს გენოფონდზე ხელისუფლება მთლიანად იღებს ხელს და ამავე დროს გაუქმდა 65 წლის ზევით ასაკოვანი ადამიანების დაფინანსება. პირველი ქართული ჰოსპიტალური ქსელის მმართველები კომპანიები UM-ი და Block Georgia იქნებიან. საერთო მართვის მემორანდუმს დღეს მოეწერა ხელი. კომპანია UM-ი ინგლისური კომპანიაა და მას 23 ქვეყანაში ჯანდაცვის ქსელის მართვის გამოცდილება გააჩნია. ქართული ჰოსპიტალური ქსელის პროექტის განხორციელებისთვის 300 მილიონ ლარამდე ინვესტიცია განხორციელდება. ჩატარდა რიგი ტენდერები, სადაც ჩვენი კომპანია გამოცხადდა გამარჯვებულად. და უკვე წელიწად მეტია ჩვენ არხებში დავიწყეთ მოღვაწეობა. ნაწილი კონტრაქტების ჩამოყალიბება
ospitalul sectorul sfârșește și bogatorul public pentru că am început să companiem pentru că după 8 milioane de dolari am investiții de gana sociale în sectorul și salariul marto sau cu smartfa administrațiului cursului, dacă are sau bără rogul să echine vizi gata în zără băză, a să vă echine vizi la afară personalist, tehnicul personalist, ca el zis că am un stil de bar, unul ce am ce de bar, unul ce am că fana și xeluri, să am o fobis xeli, smart și cam un stil de bar, gogat. Să pinem să s-a biugetă comitetii, să-l domarem că s-a gădă să-l hadă codec și șesul sule pe zei sa ubra. Zdrab melichi și mătrez gamă cu briefing de gan mărtorom, că el slăbit prioritatea să gădă să-l hadă codec și liberalizația. Melichi și ulismit să șemu sa logă de să-l hadă orietă să meti slidan, hudmet procent am de șem sârdeba. Să pinem să s-a biugetă comitetii, să-l domarem gan s-a debit, augusta s-a omis șede gădă zără le bule, bisa ham să fost mier, gădă să muli miti să-l sahlis, să șemu sa logă conebit, gădă să-l hadă zgan gata usupnen. Oți, Lambe, Lokmederda, Uzda este Sahid Gada Sahadi, Akedan, Orieta Sruat, Lisma, Polosti, Orieta Sfrat, Deci, ce am vrut să spun, Polosti, Polosti, Gada Sahadi. Rachei, Heba, Tuton, Gada Sahadi, Tan, Mimat Pevași, Șemcire Bisakit, Endenci, Ari, Șena Sunevuli, Șemcire Bisakit, Orieta Sfra, Orieta Sahadi, Șikneva, 80% ca și Musaul Gada Sahadi, Orieta Sfertmet, Orieta Sfermet, Șikneva, 30%. Poloria ca same cu firul ianuarie, să chemu să o gada sahadi, ikneba 15%. Საქართველოს ბანკმა საერთაშორისო საფინანსო კორპორაციისა და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკისგან 100 მილიონი დოლარი მიიღო. ბანკის გენერალური დირექტორის განცხადებით 200 მილიონი დოლარის ნაწილს ბანკი დაკრედიტებისთვის მოიხმარს. გამოყოფილი თანხის ნახევარი კი გზელვადიანი სესხია ბანკის ლიკვიდურობის უზრუნველსაყოფად. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის წარმომადგენლის განცხადებით საქართველოს ბანკთან ფინანსური რესურსის შესახებ ხელშეკრულება საქართველოს ეკონომიკური განვითარების მიმართ ფინანსური ინსტიტუტების მხარდაჭერის მანდატს საქართველოს ბანკი, როგორც წამყვანი ბანკი საქართველოში და კავკასიაში, არის პირველი, რომელიც მიიღო ამ ტიპის დაფინანსება ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკისგან და საერთაშორისო საფინანსო კორპორაციისგან 200 მილიონი დოლარის შეფასებით. ეს ბუნებრივია გამოხატავს დიდ დობას ამ საფინანსო საერთაშორისო ორგანიზაციების ვისა საქართველოს ბანკისადმი და აგრეთვე მთელი საბანკო სექტორის მიმართ. იუსტიციის სამინისტროს სახსრულების ეროვნულმა ბიურომ 2008 წლის მუშაობის ანგარიში წარმოადგინა. ბიუროს ხელმძღვანელის განცხადებით 2008 წლის 1 ოქტომბრიდან აღსრულების ბიუროს დამოუკიდებლობის ხარისხი გაეზარდა. საქმის წარმოება კი უფრო გამჭვირვალე გახდა. საკანონმდებლო ცვლილებების სამსახურს კონფიდენციალური ინფორმაციის მოპოვებას შეეძლება. აღმასრულებლებისთვის ხელმისაწვდომი გახდება საგადასახადო და საბანკო ანგარიშები. 2008 წლის 1 ოქტომბრიდან სახსრულებო დეპარტამენტი გარდაიქმნა საჯარო სამართლის იურიდიულ ბიუროს აღსრულების ეროვნულ ბიუროს. რის შედეგადაც თავისთავად გაიზარდა სისტემის დამოუკიდებლობის ხარისხი. აღსრულების ეროვნულ ბიუროს გაუჩნდა საკუთარი შემოსავლები, საკუთარი საკადრო პოლიტიკა, საკუთარი ფინანსი. ის საფუძველზეც დამატებითი შემოსავლების არსებობის პირობებში უკვე დაიწყო რეგიონალური ბიუროების ოფისების უზრუნველყოფის საკითხის მოგვარება. რაც თავარია, ნაწილობრივ გაუმჯობესა და აღმასრულებლის შრომის ანაზღაურება და მატერიალურ-ტექნიკური უზრუნველყოფის მდგომარეობა.